ძმა ეს მაგი წყალი უნდა დადოს სწორ ოთახში, სწორ მაგიდაზე და ბურთიც უნდა ითამაშოს სწორ ოთახში. ჩვენ რობოტმა დაბყოლებები უნდა გაიაროს, როგორიც არის სარეველას გადატანა და ბალახის მოჭრა. პატარა ნერვიულობ, მაგრამ ჯერ რაღაც დავალებების ნაწილები გავაკეთე. Ოდი გაწერილია, პროექტორი გაწერილია, რობოტი მზადარი, აწყობილია უბრალოდ სენსორების ხარვეზები გვაქვს და თუ ამ ეს ხარვეზები გამოსწორდება ჩვენ მეძე, მაშინ წავაყენოთ საქმე კარგად, რა მოყეთ, იმედები გვაქვს. თვითონ ბავშვები ძალიან მომახვეთ, იმიტომ რომ რაღაც პრობლემები რაც გამოჩნდა აქ ახალ სივრცეში რაც ნახეს, დამოუკიდებლად ზიან მუშაობენ და ეგ ყველაზე მთავარია. გამარჯვების კენაა ყველა მიმართული და რაც მთავარია, ბავშვები გულდაწყვეტილები არაფრით არ არიან. ისინი იგებენ იმ თავარ პრინციპს, რომ თავარი მარტო პრიზი არ არის და არამედ არის ის უნარები, რასაც ისინი შეიძენენ ამ ოლიმპიადაზე და ეგ იქნება ზუსტად გამარჯვება დამარცხების შემთხვევაშიც, რომ საჭირო გაკვეთილებს ისწავლიან. სამია საკუბრივი კატეგორია ძალიან კარგია, იმიტომ რომ აი ეს პატარებიდან ელემენტარიდან რო იწყება, აქედან ხდება სწორედ ინტერესის გაღრუბა ბავშვებში. მეორე რო უკვე იზრდებიან, რა თქმა უნდა, ისინი პროგრამისტებადაც შეიძლება ჩამოყვნენ და მოიცავს ინჟინერიას თავიდან ბოლომდე, პროგრამირებას თავიდან ბოლომდე და სწორედ აი ამაში არის მთელი ხიბლი და სიძლიერე ამ პროექტის. ძალიან დიდი დღეა, დღევანდელი დღე, არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ ალბათ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ საქართველოს ყველა რეგიონიდან არის დღეს ბავშვები და ეს ყველაფერი 10 წლის უკან, რაც დღეს ხდება, შეიძლება ზღაპარი ყოფილიყო. პირველი სამი ადგილოსან შორის სხვაობა არის მინიმალური. ნებისმიერ შეიძლება მოიგოს და სწორედ ამიტომ ეს არის დაძაბულობა. They are doing pretty well, especially also here in the senior category. So I'm pretty excited about the results of this last match. მაყოლებლობა ჩვენ გაკეთებულს ნახავს იმის შესაძლებლობებით, რაც ამ დროში ქონდა. ქეონდენმა გონცებამ ჩაიარა ძალიან კარგად. ყველა მონაწილე ძალიან კმაყოფილია. ბავშვებმა თავიანთი ცოდნა წარმოადგენს მაქსიმალურად კარგად. ყავდა ძალიან მაღალი დონის გამარჯვებულები, რაც ჩვენმა ევროპელმა მეგობრებმა აღნიშნეს, საკმაოდ მაღალი ქულები დაიმსახურეს გამარჯვებულებმა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მსოფლიო ფინალზე ყველანი ღირსეულად წარმოაჩენენ ჩვენ ქვეყანას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოსიც დაიწყო რობოტიკის შეჯიბრებები და ამ ტიპის შეჯიბრებები ხელს უწყობს იმას, რომ ბავშვებს უგვირდებათ ტექნოლოგიური ინტერესები. სწორედ ისინი იქნებიან მომავალში გამომგონებლები, ისინი შექმნიან ტექნოლოგიურ სტარტაპებს და ხელს შეუწყობენ საქართველოს ტექნოლოგიური ეკოსისტემის განვითარებას. ძალიან კარგია, რომ პატარა ასაკიდან ხდება რობოტიკის კონკურსებში ჩაბმა და შესაბამისად ბავშვები პატარა ასაკიდან იწყებენ ტექნოლოგიებთან გარკვევას და ტექნოლოგიების შეყვარებას. დაწუნებული ვარ, რომ ეს ღონისძიება ხელს შეუწყობს ამ ბავშვებს მომავალში სერიოზულ პროფესიონალებად ჩამოყალიბდნენ და წარადგენენ როგორც თავისთავად ასევე ქვეყანას. ჩვენმა გუნდებმა ძალიან კარგი შედეგი დადგეს, მე კომაროვს წარმოადგენ და ორი გუნდით ვიყავით წარმოდგენილი, ერთმა პირველი ადგილი აიღო, ერთმა მესამე ადგილი აიღო, ისე რომ ძალიან ბედნიერი ვართ მთელი სკოლის შემთხვევაში. გადასარევად ჩაიარა დღევანდელმა ღონისძიებამ, ყველა კმაყოფილი იყო, ბავშვები ჩათვლით მშობლები, ორგანიზატორები.
და ყველა მონაწილე დარჩა სრულად კმაყოფილი, არავინ არ დარჩა ჯილდოს და რაღაცა სიმბოლური თუ ფინანსური თუ ნივთიერი ჯილდოს გარეშე. ჯუჯილიმესი მოხარულია, რომ ჩვენ ვიღებთ ასეთი ღონისძიებების ორგანიზაციაში მონაწილეობას და ყოველთვის ხელს შეუწყობთ ახალგაზრდების, ბავშვების და დასულებისაც, რომლებიც ასევე მწვრთნელებად იღებდნენ სხვადასხვა სკოლებიდან მონაწილეობას, ხელს შეუწყობთ მათ გაზრდას და განვითარებას და წარმატებების მიღწევას. გამარჯვებული გუნდები გაემგზავრებიან გერმანიაში, ამას სრულად აფინანსებს ჩვენი ორგანიზაციები, UGLIMES-ის საერთაშორისო რობოტექნიკის აკადემია და UGLIMES-ის აკადემია, და ჩვენ ყველანაირად ხელს შეუწყობთ ბავშვებს, რომ მათ არანაირი ფინანსური პრობლემა მათი წარმატების გზისკენ არ დაუდგეთ.